გაყვანილობები არის ყველაფერი უკუღმა გაკეთებული უკუღმა იაკისგან კეთებული ხოდა მერე დაგვაერთენ კიდო დაჩები იქ გამსკდარია მილები მოდის ალიგზაში იქცევა და აგერ ამ ჩასახოვამდე მოდის იმიტომ რომ დაღმართია და ასე პატარა აღმართზე აღარ აღმართს მაგაზე ზეთვეთ მილია ცხვენია ხანდახან დამიარჭამო ამდენი ბიდონები ამდენი მოგწყინდა ამდენი იგი და ასე მწვალო კაცი შვილი არა ჩვენი გაკეთდა 21-ე საუკუნეში რო წყალი არ გექნება ელემენტარულად ხელსაზავალი რა უნდა ვილაპარაკო